აუ თომა, საშლელი ხო არა გაქვს? კი, ეხლა ვარ. თომა, პასტა ხო არა გაქვს ზედმეტი? კი, როგორ არა? თომა, ერთი რვეული ხო არა გაქვს ზედმეტი? აჰა, ორი აიღე. თომა, კევი გააქვს? რამდენს გეჭავ შენ? აუ ერთი არ შევიკრიბოთ. შევიკრიბოთ ხო იმ კვირაში? ამ წელს მაინც არ შევიკრიბოთ ერთ? შევიკრიბოთ ხო ყველა ერთად? შევიკრიბოთ რა გეხვეწები. შეკრებაზე რა სიტყვით ძალიან მაგარი იქნება. ბიჭო, ძველი კლასი რო შევიკრიბოთ რა აზრის ხარ? ერთხელ როგორ უნდა შევიკრიბოთ 5 წლის განმავლობაში? ხო აი ბიჭო, უცებ მოფსავ და გავი. აუ მაგრამ ეფსია, შენ ზობას ვიუცებ და აქ სანმე ტუალეტი არაა შეჩემო, მაგრამ ეფსია. ჩავიფსა, უნდა მსვა სანმე არ არის ტუალეტი. უცეთ აი მივაფსა და გავიდეთ რა. ორი წამი რა ძმობას გაფიცებთ მივაფსა და. ამ მიზიკით კარია? ჩემი ფეხსლარია? ჰიპერსავი სწორია? გოდურალის ბარია? მითიშული ზარია? კიდე ორი ცალია? განთელის ბრალია? დიდი ამას ცალია? დაბედობის ქნარია? 26 ლარია? ორი კვირა სწორია? ჩემ. დედა! დედა! დე! დედა! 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 დე! დედა! დედა! დე, მიყვარხარ. მე შვილო, მადლობა, მოდი მოგეფერო. მა, მიყვარხარ, მა. რას მატყუებ შენი დედა დე, გოგო გავიცანი და მინდა რომ მერე შენც გაგაცო რა, იცი როგორი ლამაზია? აბა რა უნდა ქნა შვილო, ძალიან კარგია. მა, გოგო გავიცანი, იცი რა ლამაზია? გაგაცობთ მერე შენ. თავიდან დედა შენიც ლამაზი იყო. აუ მა, წავიქეცი. დებილი ხარ, რაიმე დებილი ხარ ამ ხელა კაცმა სიარული როგორ არიცი. აუ დე, წავიქეცი. ხო გითხარი, შენ უკვე შეიკავი მეთქე. კიდე კაი რამე არ მოიტეხე. ხო გითხარი, შეიკავი მეთქე, შენ უკვე აუ ბიჭო, იმ დღეს 4 კატა გამომეკიდა, თან ნაკინს ჭამდა. მეც მომსვლია ეგრეთო. იმ დღეს ცხენმა დამიძახა ლურსმანი ჩამირჭეო. გადაობ ზუსტად ეგრე მომივიდა სოფელში ამას წინ. აუ იმ დღეს ბიჭო მოლარეს ხურდა ჩაის მაგრა დაუტოვე რა ერთი 20 ლარი ალბათ შემთხვევით. აუ მეც მომსვლია, გადაობ, მოდ მე იმენა 25 დაუტოვე. აუ ბიჭო იმ დღეს ქუჩაში მანქანა და ვიღაც გამომიხდა შენ ელვის პრესლი არა ხაროდო. აუ გადაობ, მეც მომსვლია ეგე, დაჟე მე ადელა ვეგონე ტიპს. ბიჭო იმ დღეს ციდან აი ხეც კი არ იყვარსად ვაშლები დამეცადო. აუ გადაობ, მეც მომსვლია, ოღონდ მე საზამთროები დამეცა. არ მსიამოვნებს და აღარ მითხრა. ეგ არ მსიამოვნებს მეთქი, რამდენჯერ უნდა გითხრა. არ მსიამოვნებს, ხო იცი, იაპონში მეუნები. მე რამდენად უნდა გითხრა, რომ არ მსიამოვნებს მეთქი. ეგ ხო იცი რომ არ მსიამოვნებს. ბიჭო, არ მსიამოვნებს მეთქი და რა გატო იძახი? რით ვერ შეიგნე რომ არ მსიამოვნებს ეგეთი ლაპარაკი? ტყუნის, ტყვანს, ყოშევეც. ტყუნის, ტყუნის, ყოშევეც. ტყუნის, ჩვეშევეც ვიტყოლი იმაში. ტყოშევეც, ტყუნის, ტყუნის. რა ვახარ შეჩი? ჭამოთ შეჩი. წამო ხوار შეჩი. სახლში ხარ შეჩი. აბა რა შეჩი? მალე შეჩი. აჰა შეჩი. მე ვარ შეჩი. მართლა შეჩი. ვითომ შეჩი? არა მგონია შეჩი. დაჟე შეჩი. აბა რა შეჩი. შეჩემა შენი შარვალი მათხოვე რა გოგო უნდა ვნახო. კაი ბაზარი არა. შეჩემა მაიკაც რა ძმობას გაფიცე. კაი. ფეხსაცმელიც რა გაფიცე მე ხო იცი რაღაც ყლეობები მაქვს ხო. კაი შეჩი. და ძმობას გაფიცე ფეთი 20 ლარის თუ გაქვს რა. მე ხო არ ვნახო ვაფშე. აუ რავი რა. რავი შეჩე. აუ რავი რავი რა. აუ რავი. რავი. რავი შეჩე. აუ რავი გიუშ. აუ ლობიანი მიყიდე. აუ ლობიანს მიყიდი. გაფიცებ ერთი ლობიანი დამითრიე რა. თონის ლობიანს მიყიდი. მიდი რა შეჩემ ლობიანი დამითრიე რა. ლობიანი ჭამოთ. მიდი რა შეჩ ლობიანი გაასწორე რა. აუ ლობიანი ხო მაგართ ესეა დამითრიე რა. აუ გაფიცებ ლობიანი მიყიდე რა. ბავშვებო დღეს კიო შენ დაფასთან დღეს ბავშვებო გვაქვს ხო და ტანგეს კოსინუს დე როგორ ახარ აბა რა ხდება მაგეთ იტალიისკენ ო რავი აქეთაც ვართ რა ესეთ რავი ზის ეკება იმ კვირაში ერთი 200 დოლარი გამომიგზავნო რა რაღაცა დედაჩემს ველაპარაკები რა გააჩნია. რა დედას ერთი 200 დოლარი დამაცადე რა. რა 200 დოლარი უნდა საქმე რა გინდა შენ რა 200 დოლარს უგზავნი რა გინდა 200 დოლარი რაც გინდა მანქანისთვის მინდა. მანქანისთვის კი გამოაგზავნე 400 200 დოლარი არ უნდა მაგას. ახი შენ რა ნაგლი ბავშვი. ბიჭო რას კი 200 აბა რა ვერ გავ მაგა კაროჩე ამას ბიჭო გაჩერდი მე რა მას შეიძლება ბურთი ვითამაშოთ? ხო აიზე. მას ტენისი რო ვითამაშოთ შეიძლება? ხო მინდი აიზე. მას თქვენ იყავით სპორტსმენი ახალგაზრდობაში? ხო, სამგზის სოფლიო ჩემპიონი ვარ. წადი დროზე ფული მოიტანე თორე არ გაგიშვებ. წადი მეთქი. ფული მოიტანე თორე ფული მოიტანე, წადი ფული. არ გინდა ხო მო. ალაპარაკი ხელები გაუხსენი. გაუშვი. ფული მოიტანე თორე არ გაგიშვებთ იცოდე. არ მოგაქვს ხო? წადი დროზე ფული მოიტანე. წადი. ბიჭო, მეგონი რაღაცას გვეუბნება, ხელები აუხსენი ჯობია. აბა რისი თქმა გინდა? აბა რისი თქმა გინდა? ხელებით ვერ იტყვის რა გა. ხელებით ვერ იტყვის? ხო, კაი ფეხებიც გაუხსენე. ფეხები გაუხსენე. მაინც ეგ დავუტოვოთ მაინც. ამ რაღაცეებს ვერ ჭამტო. რამდენი აქვს? და მეგობრებო, მეც მზად ვარ რომ გავსინჯო სუში და ეს არის ოიში სუში. ამათ უბრალოდ უყურეთ, ეს კალიფორნია და რაღაცებია. როგორც ვეგანი დავაგემოვნებ ვეგანურებს რა. რომელიც არის სხვათა შორის, მე ხომ პირველად დავჭამ ამას. ძალიან გემიერია. პირველად ეს. ახლა გავსინჯოთ ესა. ეს არის ძალიან დიდი. დიდი უნდა ვთქვა, ხო? სუში ოიში.